მიმდინარე კვირაში განახლებული სტატისტიკის მიხედვით კაცების მიერ მიღებული ხელფასების საშუალო მაჩვენებელი ქალების ხელფასებისგან განსხვავდება ისევ და ისევ საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში პრინციპში. ოფიციალური სტატისტიკის თანახმად ქვეყანაში კაცების მიერ მიღებული ხელფასების საშუალო მაჩვენებელი თვეში 1352 ლარი და 40 თეთრია. ქალების მიერ მიღებული ხელფასი ამაზე 428 ლარით ნაკლებია და 924 ლარს და 20 თეთრს შეადგენს. საქსტატის ინფორმაციით ხელფასების წლიურმა ზრდამ ქალებში 10 ლარი და 70 თეთრი შეადგინა. ხოლო კაცებში ეს მაჩვენებელი შემცირდა 67 ლარით და 40 თეთრით. საქმიანობის სახეების მიხედვით კაცების ხელფასი თითქმის ყველა სექტორში აღემატებოდა ამავე დროს ქალების ხელფასს. ეს მონაცემები არნიშნავს, რომ სამუშაოსთვის, რომელსაც კაცი ასრულებს ერთ კომპანიაში, მეც სუხდიან, ვიდრე იმავე სამუშაოზე იმავე კომპანიაში ქალს. თუმცა ქალების როლი, რომ გასაზრდელია და ქვეყნისთვის მეტი დოლარის შესაქმნელ და ცალკეული კომპანიების შედეგიანობისათვის უფრო მეტის გაკეთება შეიძლება, ამაზე მეორე კვლევის და მიმოხილვის თუ ციტატის ამოკითხვა მარტივად არის შესაძლებელი. ამჯერზე ოფიციალურ დასკვნებს არ შემოგთავაზებთ. ამჯერზე საქმიანად მოგიყვებით კონკრეტული მაგალითებით, როგორ შეუძლიათ პატარა კომპანიებს ქალთა გაძლიერების ხელშეწყობა. ამისთვის საქმიანდელას ეთერში გვერდებიან ია თაბაგარი, აგროტურისტული ობიექტის დამფუძნებელი და თეა ადგაშური, საქართველოს ავტორული კომპანია ჯეკის დირექტორი. ჩვენი რესპონდენტები ვებსის პროგრამის ფარგლებში და მის მიღმას სწორედ ამ კარგი გამოცდილების კრიტერიუმებით არიან შერჩეულები და მათ მივესალმები და მადლობა სვეუბნები გადაცემაში მონაწილეობისათვის. გავიტანოთ თქვენგან დავიწყოთ. ქალებზე ბევრ კონტექსტში საუბრობენ ხოლმე და ბევრნაირ ისტორიას ყვებიან, მაგრამ თქვენი პირადი გამოცდილება მინდა აღნიშნოთ. აი, საერთოდ იდგა თუ არა დღის წესრიგში რაიმე ფორმით არჩევანის ქესის მიხედვით, როცა თანამშრომლების ან სფეროს განვითარებასთან დაკავშირებით თქვენ ბევრ კონტაქტები გაქვთ, რაიმე ღონისძიება იგეგმება სამომავლო გეგმებზე და ხედვებზე მიდის საუბარი? არასდროს არ ყოფილა იმაზე საუბარი ან რაღაც არჩევანს ქესის მიხედვით, თუმცა იმის გამო, რომ ეს არის აგროტურიზმი, არის რაღაც სამუშაოები, რომელიც ძალიან ძიმეა ქალებისთვის. და ამ შემთხვევაში ეს უფრო რაღაც მოურავის პოზიციას შეეხება, სადაც რაც მოითხოვს იმას, რომ მამაკაცმა ატაროს მანქანა, იმუშაოს ბაღებში, ზოგჯერ ეს ნაკვეთები არის მუშორებით დასახლებული პუნქტებისგან. ასეთ შემთხვევაში ყოფილა, თუმცა თავისთავად აგროტურისტულ ობიექტზე პირიქით უფრო მისასალმებელია დიასახლისებად ქალების მუშაობა შეიძლება. მართალი რომ გითხრათ, ბევრი არასდროს არ გვიფიქრი ამაზე, ვინ სურველი იყო ყოველთვის მათ უსმენი. ჩვენ შემთხვევაში განსხვავებული მიდგომა გვაქვს, რაც გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ არ გვაქვს ასაკის შეზღუდვა და მე მგონი ვაძლევთ შანს ქალებს, რომლებიც უახლოეს დასახლებებში ცხოვრობენ, მოვიდნენ, დაგველაპარაკონ, რა უნარებს ფლობენ, ის გაკეთება შეუძლიათ, რამდენად ხალისით შეასრულებენ სამუშაოს. ხალისი, იმიტომ ამბობ, რომ ეს არის მაინც მასპინძლობის ინდუსტრია და როდესაც ბევრი სტუმარი მოდის, უმნიშვნელოვანესი არის მათი განწყობა. ჩვენ ვცდილობთ ყველანაირად ხელი შეუწყოთ. აი, თქვენ არ წარმოდგენთ დიდ კომპანიას, ან შეგვიძლია თქვათ, რომ პატარა კომპანიის წარმოდგენობა და ხშირად საუბარი, როცა მიდის ხოლმე მსგავს თემებზე, მათ შორის კერძო სექტორისგანაც ბევრჯერ შეიძლება მოისმინოს ჩვენმა მაყურებელმა, რომ დიდი კომპანიები ამას აკეთებენ კონკრეტული გათვლებით, რაღაცა რესურს ხარჯავენ და პატარა კომპანიებს არ აქვს ამის საშუალება, რომ ამ ხრივ მათ შორის ქალების ასახალისებლად რაიმე რესურსი გამოყონ. საერთოდ ჭირდება თუ არა ამას დამატებითი რესურსი და უფრო მეც იღებენ თუ არა, ეს ცალკე საკითხი არის ალბათ ამის საპასუხოდ, მაგრამ თქვენი ეს მიდგომა, როცა ამბობთ, რომ არ არის განსხვავება და პირიქით ყველასთვის კარიღია, ვისაც რა რესურსი შეუძლია რომ ჩადოს ამ სამუშაოში, მათგან მისაღები არის. რა საძლევს თვითონ კომპანიას? იმიტომ რომ ეს არ არის ქველმოქმედება, ეს არის საქმე, რომელიც ნებისმიერმა ადამიანმა უნდა აკეთოს. იცით რა, კომპანიას აძლევს პირველ რიგში იმას, რომ ეს ადამიანები, გარდა იმისა, რომ მათი სამსახურია, იმდენად ერთგულად ემსახურებიან ამ საქმეს, აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მე თვითონ. მათთვისაც არ არის ეს მხოლოდ სამსახური და მხოლოდ მისთვის ამას არ აკეთებენ, იმიტომ რომ მათთვის ეს არის შესაძლებლობა, სახლიდან გამოვიდნენ, შეხვდნენ ადამიანებს, იმუშაონ მამას და კომფორტულ გარემოში. როგორც თვითონ აღნიშნავენ, მათაც უამრავი უნარი თუ რაღაც უნარი შეიძინეს და ასევე გაიცნეს უამრავი ადამიანი, თუ როგორ ვთქვათ, საინტერესო გახდა მათი ცხოვრება უფრო მეტად. კომპანიას აძლევს ზუსტად იმას, რომ კომპანიის საწინდარი არის ესეთი ადამიანების არსებობა და მათთან თანამშრომლობა.
მიუხედავად იმისა, რომ აგრომიმართულებაზე სტერეოტიპები მოქმედებს, არანაკლები არის ტექნიკურ ნაწილში, როცა მაგალითად იგივე აუდიტის თქვათ პროფესიას განიხილავენ. ქალბატონ თიას მინდა ვკითხო, თქვენ საკმაოდ წარმატებული კომპანიის ხელმძღვანელი ბრძანდებით, ამ სფეროსთან დაკავშირებით, ისევ როგორც ზოგიერთ სხვა პროფესიასთან დაკავშირებით, აი ქალებთან მიმართ აქაც სტერეოტიპული მიდგომა არის ხოლმე, რომ მათემატიკა ვთქვათ იგივე ქალებს არ გამოზდით კარგად და ასე შემდეგ. პირველ რიგში მინდა რომ ეს სტერეოტიპი თქვენი წარდგინებით დავამსხვრიო, სულ მინდა, მაგრამ მინდა რომ თქვენ კომპანიაზეც კითხოთ, როგორი არის თქვენთან ამ მიმართულებით პოლიტიკა დასაქმების, კადრების განაწილება და თავად ქალების ინტერესი ამ ყველაფრის მიმართ. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა იმისთვის, რომ ქალთა თემებზე ესე აქტიურად აშუქებს თქვენი ტელევიზია ეთერით. მოგახსენებთ ჩემ კომპანიაზე, ჩვენ ვართ 12 ქალისგან დაკომპლექტებული, ასე ვთქვათ, კომპანია, ანუ მამაკაცი არ არის ჩვენ კომპანიაში, მაგრამ ეს არაფერს არ ცვლის, თუ იქნება მოთხოვნა და თუ იქნება შესაძლებლობა, რომ კიდევ ავიყვანოთ თანამშრომელი, რა თქმა უნდა, აქ შეზღუდვა, რომ კაცი არ მივიღოთ, არ იქნება მსგავსი. მამაგრამ მე მინდა რომ დავამსხვრიო ნამდვილად ეს სტერეოტიპი, იმიტომ რომ ქალები ბევრად უფრო უკეთესად მუშაობენ ბუღალტრული კუთხით, აუდიტორული კუთხით და ჩემთვის პირადად მათემატიკა იყო ყველაფერი, ანუ მთელი ბავშვობა ჩემთვის სიამოვნებას მანიჭებდა მათემატიკა და ჩემი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, საყვარელი საგანი იყო და შესაბამისად გავყევი ამ მიმართულებას. ჩვენი კომპანიის შესახებ მოგახსენებთ კიდევ, რომ ანუ მცირე კომპანიები ახსენეთ მანამდე, რომ უფრო აქტიურად არიან ჩართულები ქალთა გაძლიერების კუთხით და ჩვენი კომპანიის მაგალითზე მინდა რომ დავაფიქსირო ის ფაქტი, რომ არ აქვს მნიშვნელობა დიდი კომპანია იქნება თუ პატარა კომპანია. აი ეს მინდა რომ ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება ესე კონკრეტულ წინადადებას ისმენს ადამიანები, მაგრამ აი მაინც რჩება კითხვის ნიშნები ამ სხვაობებთან დაკავშირებით და სწორედ ამიტომ მინდა რომ მაგალითებზე გქონდეს დღეს საუბარი. აი რატომ ფიქრობთ ამას? იმიტომ ფიქრობ, რომ პრაქტიკიდან გამომდინარე გეტყვით ჩვენი კომპანიის მხრიდან განხორციელებულ პროექტებთან დაკავშირებით. ანუ ბიზნეს ლიდერთა ფედერაციასთან ერთად 2019 წლიდან ჩავერთეთ ქალთა გაძლიერების კუთხით სხვადასხვა პროექტებში. 2020 წლიდან გავხდით ხელმომწერნი გაეროს ქალთა ორგანიზაციის ქალთა ეკონომიკურად გაძლიერების პრინციპების ხელმომწერნი. და ეს მანამდეც იყო ჩვენი კეთილინება, რომ აქტიურად დავხმარებოდით მცირე და საშუალო მეწარმეებს, განსაკუთრებით ქალებს, იმიტომ რომ სტატისტიკამაც აჩვენა, რომ უფრო დაბალი მაჩვენებელია ქალთა ხელფასების, ქალთა მეწარმეობის და ამიტომ შინაგანად და ასე ვთქვათ, ჩვენი შინაგანი მდგომარეობით გვინდა რომ დავეხმაროთ ქალებს და განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესში მოღვაწე მეწარმეებს. პროექტებს მოგახსენებთ, 2020 წელს შევიმუშავეთ გეგმა ბიზნეს ლიდერთა ფედერაციასთან ერთად ქალების მომავლისათვის და დავგეგმეთ ესეთი პროექტი. პანდემიამ ცოტა ხელი შეგვიშალა, მაგრამ პანდემიის დროსაც იყო განხორციელებული პროექტები. ერთ-ერთ ძალადობის ქალს გაუწიეთ ონლაინ მომსახურება ტრენინგის კუთხით, თეორიული სწავლება განმახორციელეთ ბუღალტრული კურსის. 1 აპრილამდე იყო წლიური დეკლარაციების წარდგენის ვალდებულება მცირე მეწარმეებზე და ჩვენი ინიციატივით განაცხადეთ, რომ დავხმარებოდით ყველა მცირე და საშუალო მეწარმეს, რომ უფასო უსასყიდლო მომსახურება გაგვეწია მათთვის. გამოგვეხმაურა 23 ქალი მეწარმე და წარმატებულად დასრულდა ეს პროექტიც. შემდგომ უკვე ეს სამ მეწარმე ქალს შევთავაზეთ უფასო უსასყიდლო მომსახურება ბუღალტერიის კუთხით და ამ ცოტა ხნის წინ მქონდა ჩავერთეთ ბიზნეს ლიდერთა ფედერაციასთან ერთად მენტორინგის კუთხით და შევხვდით ქალ მეწარმეებს საჭიროებების მიხედვით. ანუ ბიზნეს ლიდერთა ფედერაციამ გადაანაწილა ხარდამჭერი კომპანიები იმ კუთხით, რომ საჭიროებების კუთხით და აი ამ შეხვედრებისას ბოდიში რომ გაწყვეტენ დაგასრულებთ მაგას. აი ამ შეხვედრებისას რა ჩანს თავარი საჭიროება ხოლმე და რა არის, აი მაგ დროს თქვენთვის რა ხდება სარგებლი, ანუ თქვენ რას იღებთ ამ ყველაფრით?
ჩვენ ვიღებთ გამოცდილებას, ვიღებთ ყველაზე დიდ ასე ვთქვათ ჩვენთვის პრიორიტეტული არის რომ ხელი შევუწყოთ მცირე და საშუალო ბიზნესს. ანუ შეიძლება ისე ჟღერს, მაგრამ ჩვენთვის იმ ხელასი ამოვნებაა რომ ვეხმარებით ადამიანებს და გვერდში უდგევართ საქართველოს ასე ვთქვათ მცირე და საშუალო მეწარმეებს, მით უმეტეს ქალებს, მათ გაძლიერებაში რეგიონებში მოღვაწე ქალებს, რომ აი როგორ გითხრათ, ასე ვთქვათ შეიძლება ეს ფინანსური დივიდენდი არ არის ჩვენთვის, მაგრამ ასე ვთქვათ ჩვენი მხარდაჭერა აქ უკვე ძალიან დიდ ასე ვთქვათ მოტივაციას გვაძლევს, რომ უფრო მეტი გავაკეთოთ და უფრო მეტი კეთილი საქმე გავაკეთოთ ჩვენი კომპანიის მხრიდან. უფრო მეტად გაიზარდება დოლარი ქვეყანაში და გამარჯვებას რომ ეკონომიკაც ყველას შეაუზრდის შემოსავალს და არწმუნებულია რომ ასეთი ინიციატივები იქნება კიდევ უფრო მეტის მომცემი ვიდრე რაიმე ფორმით დისკრიმინაციის. და ერთ რაღაცას დავაფიქსირებ იმ მენტორინგთან დაკავშირებით, ანუ გამოიკვეთა ესეთი ფაქტები რომ ანუ მცირე და სტარტაპერი კომპანიები კომპანიებს არ აქვთ სწორად დაგეგმილი ფინანსური, ასე ვთქვათ, მათი საქმიანობის კუთხით და ამიტომ ჩვენი მხარდაჭერა იქნება ის, რომ მათ სწორ მიმართულებაზე დავაყენებთ, სწორ ასე ვთქვათ, შემოსავლების კუთხით უფრო ზრდა როგორ მოახდინონ მათ და სწორად განსაზღვრონ შემოსავლები და ხარჯები. ამ კუთხით მოხდება ჩვენი მხრიდან კონსულტაციები, რომ სწორად წარმართონ მათ სამეწარმეო საქმიანობა. მათ შორის სწორი გზის ჩვენება არის სწორად ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. დიდი მადლობა იათაბაგარს აგროტურისტული ობიექტის დაფუძნებელს და ადუაშვილს საქართველოს აუდიტორულ კომპანია GAC-ის დირექტორს მასპინძლობდით. მადლობა მათ კიდევ ერთხელ.